კი, ევროპას არ არ რუსულ კანონს. ქუთაისში მოქალაქეებს გამარჯვების კოალიციის ლიდერები ხვდებიან, განცხადებებს ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. Ara marto Kutaisistvis, mtrianat sakartvelostvis umnishvelovanesi ori pirovnebis. Minda gitkhrat rom zogadat tsisperqanzelta tragedia, tsisperqanzelta bedi, zustat aris kavshirshi imastan tu ras aketebs rusuli khelisupleba, rusuli totalitaruli rejimi da ramdenat ras shedegamde sheidzleba miiqvanos niciereba progresulat mozrovne adamianebi sulqopilebisken tsrapva ai am totalurma rejimma. Akve meore adgili aris პირველი საშუალო სკოლის შენობა რომელშიც მემორიალურ დაფაზე არსებული სახელები და გვარები ნათლად გვიჩვენებენ თუ რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს სწორედ ევროპულ ურთიერთობაში მყოფ ნიჭიერებას და ქართველ გენს რომელიც აუცილებლად სწრაფვას იგზავნებს ევროპისკენ არა რუსულ კანონს და რაც თავარია ქართველი ხალხის სწრაფვა ევროპისკენ არის გარდაუვალი მოგესალმებით, მოგესალმებით ძვე უძველესი ევროპული ქალაქიდან, ჩვენი ქუთაისიდან. ქუთაისლებმა არაერთხელ თქვეს თავისი სათქმელი ამ უდიდეს გზაზე, ევროპულ გზაზე. არაერთხელ იტყვიან და მოუსალიერში გაუშვებენ, დაასრულებენ ქოციანობა საქართველოში, ისე როგორც დაასრულეს ლეკიანობა საქართველოში. Ქუთაისი არის ის ქალაქი, საიდანაც ყოველთვის დაიწყო ევროპული მოძრაობა. დიახ, ქუთაისი იტყვის თავის სიტყვას. Არა რუსულ კანონს, არა რუსეთს, არა რუსულ ჭაობს საქართველოში. დიახ, კი ევროპას, განვითარებას, წინსვლას და პროგრესს ჩვენს ქვეყანაში. მოგესალმებით ქუთაისიდან, მივესალმები მთლიანად საქართველოს. Ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევის წინაშე დავდეგით ყველა. Კიდევ ერთხელ ქართველ ერს მოუწევს უარეთქვას რუსულ კანონზე. თითქოს და შარშან ყველაფერი დამთავრდა, როცა უკუაგდო ქართველმა ხალხმა რუსული კანონი. ჩვენ გახვდით ევროკავშირის კანდიდატი ქვეყანა, მაგრამ სამწუხაროდ ძალამ, რომელსაც უნდა ტოტალიტარული რეჟიმი დაამკვიდროს საქართველოში, კვლავ უკან შემოიტანა ეს რეპრესიული კანონი. კანონი, რომელიც გვაშოვერებს ევროკავშირს. კანონი, რომელსაც არ დარჩენილა არცერთი ჩვენი მეგობარი სახელმწიფო თუ ჩვენი მეგობარი პოლიტიკოსი ევროკავშირში, ამერიკაში, რომელიც გვეუბნება, რომ თუ ეს კანონი იარსებებს საქართველოში, საქართველო ვერ გააგრძელებს ევროკავშირის მიმართულებით სვლას. ამიტომ აქედან კიდევ ერთხელ ყველა ვამბობთ, არა რუსულ კანონს და კი ევროკავშირს. ეს არის ჩვენი არჩევანი. გუშინ ძალიან ბევრი ადამიანი მოვიდა რუსთაველზე სპონტანურად დაგეგმილ აბსოლუტურად აქციაზე და მე მინდა მათ ძალიან დიდი მადლობა უთხრა. Და დღეს აქ ქუთაისში მინდა ვთქვა, რომ არა მარტო თბილისში, არამედ მთელ საქართველოში უნდა გავერთიანდეთ ყველანი იმისთვის, რომ საბოლოო გამარჯვებას მივახციოთ. საქართველო გახდეს ევროკავშირის სრულუფლებიანი წევრი, სადაც ჩვენ ყველა შესაძლებლობა გვაქვს. ხელისუფლება გუშინდელი აქციის მერე უპირისპირდება ახალგაზრდებს, დაუპირისპირდა ხელოვნების სექტორის წარმომადგენლებს და რაც ყველაზე საგანგაშოა, მათ ფაქტობრივად მტრად გამოაცხადეს ჩვენი ფეხბურთელი ბიჭები, რომელმაც მართლაც გვახარეს ყველას და გაგვახარეს მთელი საქართველო, გავიდნენ ევროკავშირში და ევროკავშირში მადლობა წამომცდა და დიახ იმართან ერთად შევალთ ევროკავშირში ჩვენ. დღეს ისინი გვასახელებენ აუცილებლად სულ რაღაც ერთვეში ევროპის ჩემპიონატზე და ამ სიტყვით კიდევ ერთხელ უნდა ვთქვათ, ჩვენ ვართ ყველანი ერთიანი, ძლიერი, იმიტომ რომ ვიცავთ ჩვენს ეროვნულ ინტერესებს. საქართველო გახდება ევროკავშირის წევრი, მე დარწმუნებული ვარ. ძმობის და მეგობრობის ქალაქიდან, ყველაზე ევროპული ქალაქიდან, ძალიან მარტივი გზავნილი მინდა უთხრა საზოგადოებას. ივანიშვილის ხელისუფლების მთავარი ამოცანა არის ქართველი ხალხი დაყოს, დააპირისპიროს, დაქსაქსოს და როგორმე ქართველი ხალხი ერთმუშტად შეკრული არ იყოს. დამასობაში დიახ ჩვენ გუშინ ნახეთ ერთმუშტად შეკრული ქართველი ხალხი რუსთაველზე. კარგად უნდა გვესმოდეს. ჩვენი ამოცანა არის ქართველი ხალხის კეთილდღეობა. ჩვენ გვინდა რომ ქუთაისი არ იცლებოდეს და ქუთაისელები არ გარბოდნენ ემიგრაციაში. ჩვენ გვინდა რომ ჩვენი ქვეყანა არ იცლებოდეს. სწორედ ამიტომ გვინდა ევროკავშირი, სწორედ ამიტომ გვინდა ევროპა, სწორედ იმისთვის გვინდა ევროპა, რომ
კი არ ძარცვავდნენ ჩვენს მოქალაქეებს, არამედ 3-ჯერ და 4-ჯერ ნაკლებ პროცენტში და პირობებში მოიხმარონ ადამიანებმა კონკრეტული თანხები. აი ამისთვის გვინდა ევროპა, მშვიდობისთვის, უსაფრთხოებისთვის გვინდა ევროპა, ქართველი ხალხის კეთილდღეობისთვის გვინდა ევროპა და ივანიშვილი და მისი ხელისუფლება მუდმივად ახერხებს ერთ რამეს, როგორღაც იქნებ დააპირისპიროს, ერთად არ ვიყოთ, ერთად არ ვიზეიმოთ, გამარჯვებაც კი არ გვაცადეს. გამარჯვების აღნიშვნის შესაძლებლობაც კი არ მოგცეს ორ დღეში ფაქტობრივად შემოიტანეს ის კანონი, რომელზეც თქვენს რომ აღარასდროს აღარ შემოიტანდნენ. თქვენს რომ ამ კანონს ჩვენ არ მივიღებთ, მაგრამ მათი სამარკო ნიშანი რა არის? მათი სამარკო ნიშანი არის ტყუილი. ხო და ამ ტყუილზე აუცილებელი და მნიშვნელოვანია ჩვენი პასუხი იყოს. შესაბამისი რაციონალური, ადეკვატური და ყველას უნდა ესმოდეს. ჩვენ არ მივცემთ ივანიშვილს შესაძლებლობას ქვეყანა ჩააბაროს რუსეთს. არა რუსულ კანონს ქუთაისიდან, კი ევროპას და მე დარწმუნებული ვარ. საქართველო აუცილებლად გახდება ევროპული ოჯახის წევრი და არ შემიძლია აქიდან არ თქვა. თავისუფლება ნომერ პირველ პოლიტიკურ პარტიმარს მიხეილ სააკაშვილს.